მხოლოდ 2020 წელს 16 ადამიანი იმის გამო დაიიღუპა, რომ ოკუპირებული ახალგორიდან ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების მისაღებად თბილისში გადმოსვლის საშუალება არ მიეცათ. ვკითხულობთ საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეწნებულ ანგარიშში. დოკუმენტში, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტრომ გამოაქვეყნა, საუბარია წამებით მოკულ არჩილ ტატუნაშვილზე, გიგი ოხოზორიაზე, დავით ბაშარულზე, ირაკლი კვარაცხელიაზე. დაუსჯელობის სინდრომმა კიდევ ერთ ადამიანის გარდაცვალებამდე მიგვიყვანა. ინალჯიბაევი 2020 წლის რუსეთის მიერ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში ეგრეთ წოდებულ იზოლატორში წამების ხფერპლი გახდა. იმისაც ის რომ ქართული მოსახლეობის მიმართ ეთნიკური ნიადაგზე ძალადობას არ შეეწყოს ხელი, სასოციო-სოციალუროვანია ყેલા დამნაშავის გამოვლენა და დასჯა, თათქო მეანგარიშში. ანგარიშში საუბარია მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შეზღუდვაზეც განათლების მშობლიურ ენაზე მიღების შეზღუდვა ათასობით ბავშვს ართმევს განათლების უფლებას რადგან მასწავლებლებიც და მოსწავლეებიც რუსულ ენაზე საუბრობენ საოკუპაციო ხაზის ხანგრძლივად ჩაკეტვის გამო ბავშვები მოკლებული არიან შესაძლებლობას ქართულ სკოლებში არონ მეზობელ სოფლებში ენობრივი დისკრიминаცია მათი უფლებების იდენტურობისა და ღირსების კიდევ ერთი შელახვაა წერია ანგარიშში საქართველოს აგარეოს საქმეთა სამინისტრო საერთაშორისო თანამეგობრობას და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავს რუსეთის ფედერაციას მოუწოდონ უარითყოს საქართველოს რეგიონების აფხაზეთისა და ცხინვალის ეგრეთწოდებულ დამოუკიდებლობის აღიარებაზე. შეწყვეტო საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ამ ტერიტორიებზე ადამიანთა უფლებების უხეში დარღვევა. შეასრულოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხება 2008 წლის შეთანხმება და გაიყვანოს საქართველოს ტერიტორიებზე უკანონოდ განლაგებული ჯარები.